Southern doing? What the hell is that? Holy მეცხრეთვის მე-11 დღეს. ციდან ლითონის ორი ჩიტი ჩამოვარდება და დაეჯახება ორ მაღალ ნაგებობას ახალ ქალაქში. ცაში დამწრობა იტრიალებს. 45 გრადუსის სიგანეზე დიადი ახალი ქალაქი ალში იქნება გახვეული. დაუყოვნებლივ წამოიმართება დიდი ალი. რამდენიმე თვის განმავლობაში მდინარე სისხლში იქნება ჩაძირული. გადარჩენილი არც ისე დიდხანს გააგრძელებს ხეტილს ამ ქვეყანაზე. Ეს მსოფლიოში ცნობილი წინასწარმეტყველის, ნოსტრადამუსის კატრენია უცნობი ნომრით, რომელიც მან ნიუ-იორკის ტრაგედიამდე 446 წლით ადრე წინასწარმეტყველა. დღეს დიდი ხუთშაბათია, საიდუმლო სერობის დღე. უფლის ჯვარცმის წინასაღამო, როდესაც მაცხოვარმა მოციქულებს ფეხნი დაბანა მათ შორის იუდას და უკანასკნელად შეჭამა პური თავის გამცემთან. Serobisas upali moțapeeps ert წინასწარმეტყველებას ახსენებს. Წერილი უნდა აღსრულდეს. Ჩემი პურის მჭამელმა ჩემზე აღმართა ქუსლი. Ამას გეუბნებით სანამ ახდებოდეს, რადგან როცა ახდება ირწმუნოთ, რომ მე ვარ. Სწორედ ამ წინასწარმეტყველებით ამხელს უფალი იუდას. ეს სიტყვები დავით წინასწარმეტყველს ეკუთვნის, რომელიც იესომდე 1000 წლით ადრე იყო დაწერილი. წინასწარმეტყველმა იერემიამ კი, რომელიც მაცხოვრის დაბადებამდე 600 წლით ადრე ცხოვრობდა, საოცარი სიზუსტით წინასწარმეტყველა იუდას ღალატის დეტალები. მათეს სახარებაში ვკითხულობთ. მაშინ აღსრულდა წინასწარმეტყველ იერემიას მიერ ნათქვამი, რომელმაც თქვა: და აიღეს 30 ბერცხლი, საფასი შეფასებულისა, ვინც შეფასდა ისრაელთა მიერ. ქრისტიანული ღვთისმეტყველება მრავალ ძველი აღთქმისეულ წინასწარმეტყველებას იცნობს მესიის შესახებ, რომლებიც იესო ქრისტეს ცხოვრებაში ახდა. ახალი აღთქმა პრაქტიკულად ამ წინასწარმეტყველებზეა დაფუძნებული. ბიბლიურ წინასწარმეტყველებს საკუთარი ხალხი ვერ უგებდა. მათ არაფასებდნენ და არ უსმენდნენ. ისინი, როგორც წესი, ძალადობრივი სიკვდილით აღესრულებოდნენ და სწორედ მათზე ამბობდა უფალი: წინასწარმეტყველი არსად არ არის უპატიოდ გარდა თავისი სამშობლოსი და საკუთარი სახლისა. მართლმადიდებელი ეკლესიის დამოკიდებულება წინასწარმეტყველების მიმართ, რა თქმა უნდა, არის უაღრესად პოზიტიური, იმიტომ რომ მართლმადიდებელი ეკლესია იცნობს წინასწარმეტყველებს. მართლმადიდებელი ეკლესია, თქვენ რომ გადაშალოთ ბიბლია, წმინდა წერილი, იქ ნახავთ თქვენ სხვადასხვა წინასწარმეტყველების წიგნებს, რომლებიც იყვნენ ესაია, იერემია, ეზეკიელი, დანიელი და ასე შემდეგ. თვითონ ფსალმუნთა ავტორიც დავით წინასწარმეტყველი, დავით მეფე, ისრაელის ერთ-ერთი უდიდესი მეფე და მეფეთა შორის უდიდესი მეფე საერთოდ ზოგადად მთელი სამყაროს ისტორიაში გახდა წინასწარმეტყველი. ის ჯერ კიდევ ჭაბუკი იყო, როდესაც უფალი მას ეზრახებოდა, ესაუბრებოდა და ის ამ ფსალმუნებს, რომელსაც წერდა, ეს ყველაფერი მას უფლის კარნახით აქვს დაწერილი. წინასწარმეტყველთა შორის უკანასკნელი იყო იოანე ნათლისმცემელი, რომელიც იყო თანამედროვე, ანუ იოანე ნათლისმცემელს ეძახიან ასევე მიჯნას, ზუსტად ისევე როგორც მაცხოვარს, ძველ აღთქმასა და ახალ აღთქმას შორის. ანუ იოანე ნათლისმცემელმა ჯერ კიდევ დედის მუცელში მყოფმა 6 თვის ნაყოფმა იწინასწარმეტყველა მასზე, ის იესოზე, როდესაც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი სულ მცირე ჩანასახით მუცელში, როდესაც სულ ახალი მომხდარია ჯერ ხარება მთავარანგელოზ გაბრიელისაგან, მიდის ელისაბედთან, მთავარანგელოზ გაბრიელის რჩევით, და მიიღებს მისგან დასტურს იმაზე, რომ ის ჭეშმარიტად ორსულად არის ზეგარდამო ძალით. ანუ როგორც ეუბნება მას მთავარანგელოზ გაბრიელი: სული წმინდაი მოვიდე შენზე და ძალი მაღლისა გფარვიდე შენ. თეოლოგები თვლიან, რომ არსებობს რამოდენიმე კრიტერიუმი, თუ რამდენად ავთენტურია წინასწარმეტყველება. არსებობს ორი მთავარი კრიტერიუმი, რომლითაც განისაზღვრება მისი ჭეშმარიტება. პირველი: ეს რომც ახდეს და ამ პიროვნებამ სხვა მიმართულებით წაიყვანოს ადამიანი არაჭეშმარიტი ღმერთისგან, როგორც უწერია მოსეს მეხუთე წიგნის 13 თავში, ეს არ არის ჭეშმარიტი წინასწარმეტყველება. მეორე კრიტერიუმი არის: თუ იტყვის და არ ახდება, სრულ წინასწარმეტყველია. თეოლოგები მიიჩნევენ, რომ ეს ორი კრიტერიუმი ჰარმონიაში უნდა იყოს. არასემიტურ ხალხებშიც იყო სხვადასხვა
დამწერლობამ და რელიგიები, რომლებშიც ყოველთვის არსებობდა ქურუმი და შესაბამისად მასთან მიდიოდა ხალხი. Მაგრამ ეს უკვე ხო ხალხის გამრავლების შემდეგ მოხდა. Აქ ყველა ჩვენ გამომდინარეობთ იქიდან რა პოზიცია გვაქვს. Თუ ეხა კრეაციონისტები ვართ და გვწამს რომ ღმერთმა შექმნა ადამიანი, ეს იქნება ჩვენთვის პირველი წინასწარმეტყველება. Თუ ვართ ევოლუციის მომხრე რომ ადამიანი რაღაც თავიდან პრიმიტიული ელემენტები არსებობდა მერე განვითარდა ყველაფერი სიცოცხლე, მაშინ ისე ვიტყვით რომ ყველა დედამიწის ყველა კუთხეში და ყველა ქვეყანაში სხვადასხვაგვარი წინასწარმეტყველება შეიძლება ყოფილიყო პირველი, ხო? ანუ ამ შემთხვევაში ქრისტიანული პოზიციიდან და იმ რელიგიის პოზიციიდან გამომდივართ, რომელიც არის ძირითადი მონოთეისტური რელიგია, მაგალითად იუდაიზმი, ქრისტიანობა და ისლამიც, რა თქმა უნდა. Ну, ქრისტეს შობით როგორც ქრისტიანული სამყაროსთვის ყველა დიდი წინასწარმეტყველება ახდა, ანუ ის, რომელზეც წინასწარმეტყველები იყო მრავალი საუკუნეების განმავლობაში, შემდგომ ახლა ეს დამოკიდებულია ისევ ადამიანზე, იმიტომ რომ ქრისტიანს აქვს მოლოდინი, რომ ქრისტე მეორედ კვლავ მოვა, ესეც წინასწარმეტყველება უნდა ახდეს მისი მეორედ მოსვლა. ანუ ესქატოლოგიური მომენტი ყოველ ქრისტიანისთვის არსებობს, მაგრამ ეხლა ვინც არ არის რელიგიური პიროვნება ზოგადად და არ არის ქრისტიანი, არ არის ზოგადად არ არის რელიგიური, მისთვის ან ათეისტია უბრალოდ, მისთვის წინასწარმეტყველებას რა თქმა უნდა არანაირი მნიშვნელობა არ ექნება. წინასწარმეტყველება განიმარტება როგორც მომავლის გაცხადება, ანუ მოვლენის აღწერა მანამდე ვიდრე ის მოხდება. ეკლესია განმარტავს, რომ წინასწარმეტყველი, რომელიც გამოჩნდება ქრისტეს შემდეგ, არის ცრუ. იგულისხმება, რომ წინასწარმეტყველება ეხებოდა მხოლოდ იესო ქრისტეს მოსვლას. თუმცა ასევე ეკლესიის განმარტებით, როდესაც უფალი ჩათვლის საჭიროთ, რომ საჭიროა ან კონკრეტული ადამიანისთვის, ან ადამიანთა გარკვეული ჯგუფისთვის, ქვეყნისთვის, მთელი მსოფლიოსთვის რაიმეს წინასწარუწყება, ასეთ შემთხვევაში გაუხსნის ამა თუ იმ ადამიანს მომავლის შესახებ გარკვეულ ცოდნას და ინფორმაციას. რაც შეეხება ნოსტრადამუს, ვანგას და ვთქვათ აი მსგავს წინასწარმეტყველებს, ხო? სალსახად იმის თქმა, რომ ეს ყველაფერი არ არის ღვთისაგან, ძალიან ძნელი იქნება, რა თქმა უნდა. ისევე როგორც ვთქვათ, სალსახად იმის თქმა, რომ არ არის ღვთისაგან. ანუ აქ არის რაღაცა ნაზავი ერთგვარი. ეხლა თუ იმსჯელებთ იქიდან გამომდინარე, რომ ვთქვათ მართლმადიდებელი სამყაროს წარმომადგენელი არცერთი არ ყოფილა, აქედან გამომდინარე შეიძლება ვთქვათ რაღაცა დასკვნების გაკეთება, იმიტომ რომ ზოგადად როდესაც ვთქვათ არამართალი, არამართლმადიდებელი აღმსარებლობის წარმომადგენელი ესა თუ ის ადამიანი, იქ უკვე ეჭვს ბადებს რასაკვირველია მის მიერ გამოთქმული ყოველი აზრი, ვთქვათ საღვთისმეტყველო თემაზე და შესაბამისად ყოველი წინასწარმეტყველება, ხო? მაგრამ იცით როგორი რაღაცა, აი არსებობს კიდევ აი მოდი ერთი რამე ვთქვათ. აი მოდი შევეხოთ ვთქვათ სიტყვაზე ასტროლოგიასაც, ხო? იმიტომ რომ ესეც დაახლოებით იგივე თემაში, იგივე თემატიკაში გადის, იმიტომ რომ ხშირია ძალიან შემთხვევა, როცა ასტროლოგების ვთქვათ რაღაცებს წინასწარმეტყველებენ. ვარსკვლავთა განლაგების მიხედვით. იცით რა არის? სამყაროში ინფორმაცია დევს. უბრალოდ ჩვენ ამ ინფორმაციის კითხვა არ ვიცით. მსოფლიოში ყველაზე ცნობილ წინასწარმეტყველად ნოსტრადამუსი ითვლება. 1555 წელს მან ასტროლოგიური ალმანახი გამოსცა. ამავე წელს მან გამოაქვეყნა თავისი წინასწარმეტყველებანი, რომელიც 353 კატრენს შეიცავდა. მისი ყველა წინასწარმეტყველება ბუნდოვანია. მათში არ არის ზუსტი თარიღები. ისინი მიმოფანტულია უცნაური გზით და გადმოცემულია ალეგორიულად. ნოსტრადამუსი წერდა რომანოვების დინასტიის შეცვლის შესახებ, სტალინსა და ჰიტლერზე. რაოდენ საოცარიც არ უნდა იყოს მკვლევარებმა მის რამდენიმე კატრენში 2001 წლის 11 სექტემბრის ტერაქტი წამოეკითხეს. თავად განსაჯეთ. კატრენი უცნობი ნომრით. მე-9 თვის მე-11 დღეს ლითონის 2 ჩიტი შეეჯახება ორ მაღალ ნაგებობას ახალ ქალაქში. ამ ამბის შემდეგ მალე დაიწყება მსოფლიო ომი. კატრენი 6:97.
ორი ლითონის ჩიტი ჩამოვარდება ციდან და დაეჯახება ქალაქს. ცაში დამწვრობა იტრიალებს. 45 გრადუსის სიგანეზე დიადი ახალი ქალაქი ალში იქნება გახვეული. დაუყოვნებლივ წარმოიმართება დიდი ალი. რამდენიმე თვის განმავლობაში მდინარე სისხლში იქნება ჩაძირული. გადარჩენილი არც ისე დიდხანს გააგრძელებს ხეტილას ამ ქვეყანაზე. რეალური ისტორია. მართლაც რომ მოხდა ასეთი ფაქტი 2001 წლის 11 სექტემბერს, მეცხრე თვე. ციდან მოფრენილი თვითმფრინავები ნიუ-იორკის ორ ტყუპ შენობას შეეჯახნენ. ნიუ-იორკი კი რუკაზე 40-45 გრადუსებს შორის იმყოფება. ადამიანის ფსიქიკაში, მოდი ესე ვთქვათ, არის ესეთი უცნაური ფენომენი, კოლექტიური არაცნობიერი. ეს არის აბსოლუტურად იუნგის აღმოჩენილი და სწორედ კოლექტიურ არაცნობიერს უკავშირდება მთელი ჩვენი ირაციონალური მოტივები. მოდი აი გასაგებ ენაზე რომ ვთქვა, ეხა ეს ჩვენი რაღაცა სტრაფვა თითქოს მისტიკისკენ. იმიტომ რომ იუნგს მიაჩნდა, რომ ყველაფერი, რაც შემდგომში გარეთ გამოვიდა, გნებავთ რელიგიის სახით, გნებავთ სხვადასხვა ისეთი მითოლოგიური სიუჟეტები, ეს ყველაფერი ცხოვრობს ადამიანის კოლექტიურ არაცნობიერში. ეს უცნაური ფენომენია, ჩვენ ამას ვერ ვეხებით, ჩვენ უბრალოდ ვგრძნობთ. მე ვთვლი, რომ ეს ყველაფერი პოლიტიკის ნაწილია, ეს არის მასებზე ზემოქმედების ნაწილი, თორე აი ძალიან ეჭვმეპარება ადამიანები, რომლებიც პოლიტიკაში რაღაცას წვეტენ, მათ საერთოდ მსგავსი რამეების ჯერო მათ ალბათ უფრო ჭირდებათ. შესაძლოა შუა საუკუნეებში მონარქებს უფრო მოსწონდათ ეს ყველაფერი, ერთგვარი გართობა, მაგრამ თვითონ მათ ცხოვრებაში ეს არ მგონია ისახებოდა. მე მგონია, რომ ის მათ ეს ყველაფერი ჭირდებოდათ ადამიანების მართვისთვის. ფსიქოლოგიას ვინც ღრმად იცნობს, უცნაური, ძალიან უცნაური ადამიანის ფსიქიკა, ის არის ძალიან არაპროგნოზირებადი. მით უმეტეს თუ ადამიანი მისტიკისკენ მიდრეკილია, როგორც წესი ეს ახასიათებთ უფრო ძალიან ამბიციურ, ნაკლებად რეალიზებულ ადამიანებს, შემდეგ მითებს ეძებენ, რაღაცა წინასწარმეტყველებს ეძებენ, მაგრამ აი რა სიძლევა ეს ყველაფერი, მე არ ვიცი. ნოსტრადამუსზე მე ძალიან ბევრი რამ წამიკითხავს, ყველა თავის ინტერპრეტაციას უკეთებს, ამბობენ რომ აი მან თქვა ეს, ახთა მე არ ვიცი თქვა ამანის ნამდვილად. ვანგა უფრო თანამედროვეა, ვანგაზე რაღაცა ცნობილი შოუ ბიზნესის წარმომადგენლები ყვებიან, რომ იყვნენ მასთან. არ ვიცი, ჩემთვის როგორც ფსიქოლოგისთვის ეს ყველაფერი უფრო არასერიოზულ ელფერს იძენს და მე სულ ვეუბნები ყველას, რომ იყავით უფრო პრაგმატულები ცხოვრებაში, იყავით უფრო რეალისტები. წინასწარმეტყველები ყველა დროში და ქვეყანაში არსებობდნენ. მართველებს, იმპერატორებს, მეფეებს, მაღალ იერარქებს მუდმივად ყავდათ ვარსკვლავთ მრიცხველები ან ქურუმები, რომლებიც წინასწარ პროგნოზირებდნენ ცუდ ან კარგ ამინდს, წვიმას ან გვალვას, მოსალოდნელ დამარცხებას ან გამარჯვებას, მემკვიდრის გაჩენას, მკვლობებსა და გლობალურ ცვლილებებს. ასტროლოგია მეცნიერების დარგია, რომლის მიხედვით ციური სხეულების, ძირითადად პლანეტების, ზოდიაკოს ნიშნების და ეგრეთ წოდებული ასტროლოგიური სახელების დახმარებით შესაძლებელია ცალკეული ადამიანებისა და ქვეყნების მომავლის განსაზღვრა. ასტროლოგია შეიქმნა მესოპოტამიაში და შემდგომ განვითარდა ასურეთში, ბაბილონში, საბერძნეთში, რომში, ინდოეთში, ასევე ისლამურ ქვეყნებსა და ევროპაში. მაია მესოამერიკული ცივილიზაცია, ცნობილი ამ ცივილიზაციათა შორის ყველაზე განვითარებული და დახვეწილი დამწერლობით, ასევე ხელოვნებით, არქიტექტურით, საოცრად დიდი მათემატიკური და ასტრონომიული ცოდნით. ერთ-ერთი არქეოლოგიური გათხრების დროს ბულდოზერმა მრგვალი მაგიური ქვა ამოაგდო. ეს იყო მაიას ტომის კალენდარი. თანამედროვე ტექნიკის პირობებში მეცნიერებმა იმის გამოთვლა შეძლეს, თუ როდის მიაღწევს დედამიწის ღერძი კვლავ თავის იდეალურ მდგომარეობას. აღმოჩნდა, რომ ეს 2012 წელი იყო. მაიას კალენდრის მიხედვით 2012 წლისთვის დასასრული არა სიცოცხლის, არამედ ერთი ციკლის დასასრულია, რაც ამავდროულად ახალი ციკლის დასაწყისია. ნაპოლეონს ჯეროდა წინასწარმეტყველების და ხშირად ეკითხებოდა მათ რჩევას. ის ყველაზე მეტად ორ წინასწარმეტყველს ენდობოდა: სახელგანთქმულ ფრანკ მკითხავს მარი ლენომარს
და საიდუმლოებით მოწულ წითელ ადამიანს. არიზელების აზრით ეს უკანასკნელი ადამიანი კი არა სული იყო, რომელიც ნაპოლეონს დროდადრო სტუმრობდა. ნაპოლეონმა ლენომარს პირდაპირ კითხა თუ რა ელოდა მას მომავალში. კითხავმა პირდაპირ განუცხადა, რომ ახალგაზრდა ოფიცერს არ უნდა დაეტოვებინა საფრანგეთი და მას ამის საშუალებას არ მისცემდნენ. ნაპოლეონი განცვიფრებული იყო იმით, რომ კითხავმა გაიგო მისი გეგმების შესახებ და მაშინვე ნდობა გაუჩნდა მის მიმართ. მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ კითხავმა მას სხვა სასიამოვნო ინფორმაციაც მიაწოდა. მისი თქმით, ნაპოლეონი ძალიან მნიშვნელოვან როლს შეასრულებდა საფრანგეთის ისტორიაში, ხოლო ქვრივი ქალი მას ბედნიერებას მოუტანდა და ამ უკანასკნელის გავლენით დიდ მწვერვალებს დაეპყრობდა. ლენომარმა საუბრის ბოლოს ნაპოლეონი გააფრთხილა, რომ თუ ის უმადურობას გამოიჩენდა, დიდი უბედურება დაატყდებოდა თავს. ხოლო როდესაც ემშვიდობებოდა, შექსპირის ციტირება მოახდინა: დიდება შენ მაკბეთ, შენ მეფე გახდები. მეოცე საუკუნის პირველ ნახევარში საიდუმლოებით იყო მოცული ექსტრასენსი ვოლტ მესინგი, რომელიც სტალინის პირადი მრჩეველი გახდა და რომლის სიკვდილისთვისაც ადოლფ ჰიტლერმა ჯილდო დააწესა. მან 1927 წელს, იმ შემთხვევაში თუ ჰიტლერი საბჭოთა კავშირზე გალაშქვებას გადაწყვეტდა, ჰიტლერის სიკვდილი იწინასწარმეტყველა. აღნიშნულმა ფაქტმა გერმანიის საიდუმლო სამსახურის გესტაპოს ყურადღება მიიპყრო. 1929 წელს კი გერმანელების პოლონეთში შეჭრამდე ერთი თვით ადრე ტელეპატმა ვოლფ მესინგმა ასევე გერმანელების მარცხი და საბჭოთა კავშირის გამარჯვება იწინასწარმეტყველა, რის გამოც ჰიტლერმა მისი დაპატიმრება ბრძანა. მისი დაკავებისთვის ჯილდო 150,000 მარკა დაწესდა. მესინგმა კაგების ყურადღება მალევე მიიპყრო. მის ტალანტში დასარწმუნებლად მას რამდენიმე პერსონალური გამოსტა ჩაუტარეს. იყო შემთხვევა, როდესაც უგზანეს გაეძარცვა ბანკი და ყოველგვარი იარაღის გამოყენების გარეშე 100,000 რუბლი გამოეტანა. რა თქმა უნდა, მან ეს შეძლო. მესინგის სტალინთან დაახლოებას ხელი კატასტროფამ შეუწყო, რომელიც მან იწინასწარმეტყველა. წინასწარმეტყველმა სტალინს უთხრა, რომ თავისი შვილისთვის თვითმფრინავით მგზავრობა აეკრძალა. მოგვიანებით თვითმფრინავი, რომლითაც სტალინის შვილი უნდა გაფრენილიყო, ჩამოვარდა და მგზავრთა დიდი ნაწილი დაიღუპა. ესე იგი, სინამდვილე ახლა არის, ახლა დააქმარიან, რაც ხდება. წამის უკან რაც იყო, ეს სინამდვილე არ არის. წამის შემდეგ არც ეს არის სინამდვილე. შენ მომავალს შენით ვერ შეცვლი. ამიტომ ჯობია, რომ არ იცოდე ის, რაც გელის, თუ მაინც ვერ შეცვლი. თუ არის ადამიანი, რომელიც მეტყვის, მე რამელოდება ხვალ და იმას მე დამეხმარება ისე, რომ ის არ მოხდეს, მე ჯობია, რომ არ ვიცოდე იმის შესახებ. ვიდრე ვიცოდე, მოლოდინი მქონდეს სიმწარე და რაღაცის. ხმართალია. აქედან გამომდინარე, არავინ იცის რა არის უკეთესი. აი, მამების წინასწარმეტყველება არა, იქ მოდის მადლი თითქოს, რომ აიცილო, შესაძლებლობა გაქვს. აი, თუ მოხვალ და დაიმალები ჩემთან, მე აგარიდებ იმას, ხო? მაგრამ აი შენ აი გელოდება აი ეს, იმიტომ რომ ეს ასე იქნება, ასე იქნება, ეს ჩემთვის თიქი მამნეობაც კია. მე მოგახსენებთ, რომ ესე იგი ადამიანის ტვინის შესაძლებლობების მხოლოდ ერთი მეათედია. ერთი მეასადი ათვის ეულ. ძალიან ცოტაა. შესაძლებლობა ძალიან დიდია და ათვისების უნარი ძალიან დაბალი. აი, მთელი მეცნიერების მიღწევები, რომ შეაჯამოთ, რაც კითხეს, სულ არის შესაძლებლის 6-7%. აი, წარმოდგენა ცოდნად დაგროვილია კაცობრიობას. სულ ყველა ცოდნა რომ შეაჯამოთ, შესაძლებლის 6-7%. ნუ რაზეა ლაპარაკი საერთოდ? ცოდნა ძალიან ძიმეა, მარიამ. რაიმე უნარი რომ გაგაჩნია და ეს უნარი რომ განსაკუთრებულია, ის თვითონ გალაპარაკებს და გაიძულებს, რომ იმოქმედო იმ ცოდნის შესაბამისად, რომელიც შენ გაქვს. და ერთგვარად ცოდნის რეალიზაციის მოთხოვნილება ჩნდება, როგორც მხატვრებში. მხატვარს როდესაც აიკვიატება რაიმე ნახატი, აი რეპინზე ამბობდნენ მაგალითად, რომ ის უჭველ მოსმენი მანამ არ ამთავრებდა ნახატს, ისე ვერ ისვენებდა. რომ დაამთავრებდა, მერე ისვენებდა. ანუ ლაპარაკი აკვიატებაზე, ხედვით აკვიატებაზე, რომელიც ის არ შეუძლია, რომ არ გამოამჟღავნოს და არ შეუძლია არ თქვას ის. და თავისი აზრით ის ხალხს არ მიიტანოს ხალხამდე ეს ყველაფერი. აქ მაინც ალბათ იმ საკითხს ვეხებით, როდესაც მეცნიერება და რელიგია
უპირისპირდება ერთმანეთს ჰარმონიულად თან არსებობს, ცალ-ცალკე არსებობს თუ როგორ არის ხომ? Მე პირადად მიმაჩნია რომ წინასწარმეტყველება როგორც ფენომენი რომელიც არ შეიძლება ასე ვთქვათ მეცნიერულად განისაზღვროს ან შემოწმდეს. შემოწმდეს მხოლოდ იმ თვალსაზრისით და ახდა თუ არა. Მაგრამ აი როგორ შეიძლება ადამიანს ჰქონდეს ეს უნარი, რომელიც წინასწარ ამბობს, რომ აი ამ და ამ დროს ეს იქნება. აი ეს მეცნიერულად ამის დადგენა და ამ დასკვნების გაკეთება შეუძლებელია, იმიტომ რომ აქ უკვე ვეხებით მეტაფიზიკურს. Იმ სამყაროს, რომელიც მატერიალურს ცდება. შესაბამისად, ეს არის უფრო სულიერი სფერო. Ამიტომ კი არ უპირისპირდება მეცნიერება და რელიგია, უბრალოდ მეცნიერების კვლევის საგანი არის მაინც ხილული და მატერიალური სამყარო, რელიგიის საგანი არის სულიერი სფერო, რომელიც არ შეიძლება რომ მატერიალურად დადასტურდეს. მაგალითად, მორწმუნე ადამიანი ვერ გაჩვენებთ ღმერთს. Და ვერ გეტყვით რომ აი აქ არის ღმერთი. ბულგარელ ნათელმხილველ ბანგას მთელი მსოფლიო იცნობს. მასზე არაერთი წიგნი დაიწერა, გადაიღეს დოკუმენტური თუ მხატვრული ფილმები. ჩვენი გადაცემის მომდევნო რესპონდენტი ფსიქოანალიტიკოსი გია სულაქველიძეა, რომელიც ბანგას შეხვდა და უმკურნალა კიდეც. ბანგამ ქართველ ექიმთან საუბრისას საქართველოს მძიმე ხვედრი იწინასწარმეტყველა, თუმცა ისიც თქვა, რომ ქართველები იცხოვრებენ იმ მიწაზე, რაზეც ახლა ცხოვრობენ. Ვანგასთან მე სეზონურად მუშაობდი ბულგარეთში. Იქ არის ასეთი ლამაზი ქალაქი ველინგრადი და იქ მომიწია მუშაობა სეზონურად. ჩემი მეთოდიკა იყო, ეს იყო ჯუნა დავითაშვილის მეთოდი, არამედიკამენტური თერაპია, პლუს კიდე ჩემი აღებული. ძირითადად ეს არის არამედიკამენტური დამოკიდებულება პაციენტის მიმართ. Მერე ისე მოხდა, რომ ძალიან ბევრი მეგობარი მყავდა, იქ პოლიკლინიკაში მუშაობდი. Მერე მითხეს, რომ აი ბულგარეთში შე რა გაგეხარდება, რისი ნახვა რა. Მე ვთქვი, არაფერი ახლა განსაკუთრებით, ერთადერთი ვანგას თუ შემახვედრებთ. Ხოდა ვანგასთან შეხვედრა ძალიან რთული იყო მაშინ, იმიტომ რომ შლანგბაუმი იყო, მე ძალიან კარგად მახსოვს ჩვენ რომ მანქანით წავედით, შლანგბაუმი იყო, იკითხეს ვინ მიდის, როგორ მიდის. Რადგანაც ეს ჩემი თანხლები იყო, იქ ძალიან კარგად მიცნობდნენ, უკვე თავისუფალი გზა მქონდა და პეტრეჩი რო ჩავედით, დარეკეს და მან გამოთქვა, კიო, მეო დავინახეო ეს ექიმი, ხა დაнахვა რა ჯერ ისე ხელული ვერ ხედავს და ეხლა ჩინ დაკარგული ადამიანი როგორ ხედავს. ეს უკვე პირველი ის იყო ჩვენი კონტაქტი, რომ რაღაცნაირად მიგრძნო. Თუმცა შეგრძნება ქვია. Ამას ქვია მე დაარქვეს ფენომენი, ალტერნატიული მზერის ფენომენი, ხედვის ფენომენი. Ხო, მე უკვე რომ მივედით და ჩვენი შეხვედრის დრო რო იყო, უცბად გამოვიდა და თქვა, რომ ვანგასო ნაღვლის ბუშტის შეტევა აქვს, ძალიან მძიმე ფორმაშიაო და ვერ მიგიღებთო და რომ გადაიდო უსაზრო და მე იქ პაციენტები მელოდებოდნენ და ახლა წარმოიდგინეთ ამდენი მანძილი გავიარეთ და თარჯიმანი ვინც ყავდა, რადგან მილევა იყო. იმავთ, აი გიაო, ექიმიაო და რაღაც სხვა უნდა მოიყვანოთო ის თავისი სოფიიდან. აბა კითხეთო იქ ვანგასო. Ну, ხო, დამწოთა ისე შეიშმუშნა, მაგრამ არ გაუტეხა იქ ხებარი და შევიდა. გამოვიდა გაფიცრებული, რომ კიო, შემოვიდეს. Ანუ ეს იყო პირველი ჩვენი კონტაქტი, რომ მაღიარა როგორც ექიმი. ეს დიდი დამსახურება. ხო, და მე რატო მივედი ძირითადად, რომ მე ვაკეთებ თუ არა იმ საქმეს, რასაც ვაკეთებ. ეს ჩემია. Ну, амистус ვიყავი ძირითადად მისული, რომ მაინც ის იყო ექსპერტი ჩემთვის ეს ფენომენებთან მიმართებაში. ერთ-ერთი, რომელიც უნდა გამეცნო, ასე იყო ალბათ ჩემი მისია. ხო, და რომ მივედი, იწვა ეს ქალბატონი ხრეშა და ну, ახლა ენა არ ვიცი, თარჯიმანი გარეთ არის და მე და ისავა და როგორ კონტაქტი უნდა დამყარდეს. არის აქ სუფთა ძნობითი კონტაქტი, ეს აურალური ველი, ანუ ენერგოინფორმაციული ველი ქვია მას, რათაც რო შენ გზნობ ადამიანთან და მივედი უხნეში და ცუდად არის დაწოლილია. მივედი და ჩემი მეთოდია უკონტაქტოთ, ზედად არ ვეხები. აი ეს იყო ეს ჯუნას. მაგრამ უცბად თვითონ გამაკეთებია, რომ მაჯიკში მოკიდე ხელი და იქიდან
vigzani rom mizgan shemoida informatsia ro martla laketeb imas rats saqiroa da 25 damjirda es mere ro gamovedit mere vitkhres no chautales kolomba da es sutko agutka ona meore dges dareka da movideso salke unda shevkhteva da ai meore dges spetsialuri misit miveli tupo salke dagubara ika damsno da upo ik daiqo chemi tsarsulidan იმ დღემდე რას ვაკეთებდი როგორ და მომავლით. Ანუ დამარცხმუნა რომ ეს არის მართლა ფენომენი, რომელსაც აქ ის ხედვა, რასაც ეძახდნენ ნათემ ხილველებს და 100 წელიწადში ერთხელ, 500 წელიწადში ერთხელ მართლა იბადებოდნენ. ხო. რაღაც ძირითადად რაც იყო ეს ჩემ პირადული მითხე რომ ბაბუ აღდელი მყავდა, ეს იყო მნიშვნელოვანი, დავიწყებულიც ჰქონდა და მითხე რომ შენ აი ამ სიწმინდით მოდიხარ წინაპრებისგან, შენ თუ ექიმი არ იქნებოდი წახვიდოდი სასულიერო მართულებით, მაგრამ ეს შენია, შენი სამუშაოა. ამით გაითხო სახელზე მსოფლიო ცნობილი იქნები, ამ საქმეს მიყევი. Manga ერთხელ რო იტყო და იმას აღარ გადათქვამდა, ერთხელ ხედავდა და ერთი ხედვა იყო, რომ საქართველო ქართველები იცხოვრებთ აი ეს რაც არის, რაც გამომახსოვრდა, ქართველები იცხოვრებთ იმავე ტერიტორიაზე, რომელზეც ხართ. ეს თქვა 1999 წელს. აი ეს იყო მნიშვნელოვანი. Машин არ ვიცოდი ამის შინაარს, რა გვემუქრებოდა, მაგრამ ეს უკვე რადგანაც მე ჯიბეში მაგ და ვიცი, ხო, მე წნარათავა და ვიცი თანმიმდევრულად უნდა გავაკეთოთ ჩვენი ამბავი, რო ეს დავიბრუნოთ ჯერ ადამიანები და მერე ტერიტორია. ტერიტორია ასეთ არ მიდის. ჩვენ სამ დღეში აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს ვიზეიმებთ, რომლის შესახებ ქრისტე შობამდე 700 წლით ადრე კაცობრიობას ესაია წინასწარმეტყველმა ამცნო. Ის გაგვაცოცხლებს ორი დღის შემდეგ, მესამე დღეს აღვადგენს და ვიცოცხლებთ მის წინაშე. შემდეგ გადაცემაში თქვენ ნახავთ. ცენტრალური პოლიგრაფი. სიცრუე დეტექტორი. 42 ეპიზოდი და გრიფით საიდუმლოს ერთი წელი. I hate him. ყველაზე სკანდალური და გახმაურებული ამბები, დახურული და აკრძალული საქმეები, რომლებიც წლობით არქივებში თაროზე ელაგა. თვითფრინავის ნაწილები და ადამიანის სხეულის ნაწილებით იყო მიმოფანტული. წლის საუკეთესო ეპიზოდები, რომლებიც გადაცემაში გავიდა. თითქმის საუკუნის წინ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პოლიტიკური გარიგება რუსეთსა და თურქეთს შორის აქ ყარში მოხდა. თემები, რომლებიც გრიფით საიდუმლოში გელოდებათ. ეს გადაცემა გრიფით საიდუმლო იყო. ჩვენ ზუსტად ერთ კვირაში მომდევნო ხუთშაბათს ღამის 12-ის ნახევარზე შევხვდებით ერთმანეთს. მანამდე კი ეკრანზე მითითებულ მისამართებზე თქვენ შეგიძლიათ მოგწეროთ და გამოგვიგზავნოთ თემები, რომლებიც შესაძლოა ჩვენი გადაცემისთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი იყოს. ასე რომ მომდევნო ხუთშაბათამდე ნახვამდის.